სასკოლო კონკურსის სახელწოდებით ტრადიციული ხელსაქმე და ხელოსნობა დასრულდა. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე უწყების ხელმძღვანელმა პროექტის გამარჯვებულები დააჯილდოვა. გურამ ოდიშარია 31 ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების 45 საუკეთესო მონაწილეს სიგელებთან ერთად საჩუქრებიც გადასცა. სასკოლო კონკურსი წელს მეორედ გაიმართა და მასში საქართველოს მასშტაბით 200-მდე მოსწავლე ჩაერთო. საღებავები და მცენარეები, თიხის დამუშავება, ჭედური და წნულის ხელოვნება, თექის წარმოება, წინდებისა და ფარდაგების ქსოვა. ეს იმ მიმართულებების მცირე ჩამონათვალია, რომლებზეც მონაწილეებმა საკუთარი ნამუშევრები პროექტის ფარგლებში შექმნეს. მე აქტუალებული ვარ. ხშირად ძალიან ჩვენ ცხოვრობთ ამ სივრცეში, გონია რომ ბევრი რამ არ არის, მაინც ამის მნიშვნელოვანი და გონია რომ ყველგან არის. არა და უნიკალურია, არა და ჩვენია მარტო და ამ ბავშვებმა ძალიან ბევრი რამ აღმოაჩინეს, რასაც შეიძლება ჩვენ დიდები, მეცნიერები ვერ აღმოაჩენთ ხოლმე. ამიტომაც მე დიდი მადლობა ვუთხრა მინდა ყველა ორგანიზატორს და ჩვენ შარშანაცხარი დაუჭირეთ კულტურის სამინისტრომ წელსაც შევეხიდეთ ამ საქმიანობას და გავაგრძელებთ ასე მათთან თანამშრომლობას. მომავალი წლის კონკურსი მე ასე ვფიქრობ და დაგეგმილი გვაქვს რომ ბევრად უფრო მასშტაბური იქნება. წელს ნოემბერში დაიწყო კონკურსი და დამთავრდა თებერვალში. ამის შემდეგ მიმდინარეობდა მოტანილი მასალის დამუშავება და გამარჯვებულების გამოვლენა. უმნიშვნელოვანესი კონკურსია და პროექტია თვითონ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ეს გარკვეულწილად ინვენტარიზაციაც არის, რომელშიც ჩართულები არიან ახალგაზრდა თაობა და ზოგადად თვითშეგნების ამაღლებაზეა საუბარი, როდესაც ახალგაზრდა თაობა მიცის თუ რა არის მისი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, მისი ტრადიციები. ჩვენი ნაშრომია მატყლის ნართის წარმოება, შეღებვა ფერადი ისაღებავებით და ხალიჩების და ფიჩების ქსოვა. ასევე შარშან შეეკიდენებოდათ მონაწილეობა პურის არაყის გამოხდაზე კიდე გავიმარჯვეთ პირველი ადგილი ალბათ ამ შემთხვევაშიც.